ალპინისტმა და ბიზნესმენმა ბენო ქაშაკაშვილმა განაცხადა, ქვეყანაში ჩვეულებრივი ცხოვრებისეული პროცესები ვითარდება და რუსებმა ჰა-ჰა 500 მეტრით გადმოწიეს საზღვარიო. ამაზე 83 ხუმრობა დაიწერა, მაგრამ ცენზურის გამო მხოლოდ 3 მოხვდა გადაცემაში. ჰა-ჰა 500 მეტრიო. ეგ რა არის? რუსებს 1-2 ტერიტორია აქვთ ოკუპირებული სულ. მეტი კი არა. 20% მაგაზებზე საშემოსავლო გადასახადს ვიხდით ბიჭო ბიუჯეტში. ბატონო ბენო, მოდით ცოტახანი მასშტაბებზე ვისაუბროთ. ჰა-ჰა 500 მეტრის სიგრძის ავტობანი რომ დაიგოს, 11 მილიონი დაჯდება. ბორჯომის წეში ხანძარი რომ ჰა-ჰა 500 მეტრით შორს გასულიყო, დამატებით რამდენიმე 1000 ხე და ხაშური დაიწებოდა. 500 მეტრით გადაწევის შემთხვევაში გურჯაანის მუნიციპალიტეტში მდებარე სოფელი ვაჩნაძიანი თელავის მუნიციპალიტეტში ხვდება. ხვდებით ეს რამხელა ტრაგედია. ანაკლიის მიმდებარე ზღვა რომ 500 მეტრით უფრო ღრმა იყოს, ხაზარაძე აქამდე кайხნის დაჭერილი იქნებოდა. ჰა. მტკვარი რომ 500 მეტრით განიერი იყოს, ვახუშტის ხიდის შეკეთებას 4 წელი მოუნდებოდნენ. ჯონ კენედის მანქანა ჰა-ჰა 500 მეტრი დიქით რომ ყოფილიყო, შეიძლება საბჭოთა კავშირი უფრო მალეს დაშლილიყო და ბიძინასაც ბიძინად გახდომა ვეღარ მოესწრო. და სხვათა შორის ბიძინა ივანიშვილი რომ 500 მეტრი დაკეთ ცხოვრობდეს, კალაძემ თაწმიდიდან გამოქანების ხუმრობას ვერ იტყოდა. ჰა, კარგი, გავცდეთ. უცხო ეთის ამბები. ბელგიელი მილიარდერი ეჰუდ არი სასქესო ორგანოს გადიდების ოპერაციის დროს გარდაიცვალა. ახლა სინამდვილეში ეს ამბავი არანაირად არაა მნიშვნელოვანი. უბრალოდ იმის საილუსტრაციოდ გამოვიყენეთ, რომ ხალხი 5 სანტიმეტრის გამო მიდის სიკვდილზე. და რა ჰა-ჰა 500 მეტრი. მე ვარ მიშა მშვილდაძე და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ ჩვენი გვერდი. თუ არ მოგეწონათ, მაინც დალაიქეთ თქვენი რამე.